მერი ამბობს, რომ მას ხელი მოაწერინეს და შეცდომაში შეიყვანეს. მივესალმები რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარეს ხათუნა სამნიძია პირდაპირ ეთერში. ქალბატონო ხათუნა, ძალიან დიდი მადლობა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. სიამოვნებით მოგიწვევდი დღეს ჩვენს 7 საათიან გამოშვებაშიც, რომელიც დაეთმობა შიდა კოალიციურ ამბებს და რესპუბლიკური პარტიის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს. თუმცა თემა, რომელზეც დღეს თქვენი კომენტარი გვინდა, ასეთია: სამარცხვინო, ასე უწოდეთ თქვენ სოციალურ ქსელში დავით ნარმანიას, მას შემდეგ რაც მერიამ გააკეთა განცხადება, რომ თურმე ნარმანიას ხელი მოაწერინეს. მე მინდა დღეს ჩვენ სტუმრებს ასეთი რეჟიმი შევთავაზო, 7-7 წუთი ყველა სტუმარს. მე არ გაწყვეტინებ და ჩვენ გვინდა, რომ მოვისმინოთ თქვენი პოზიცია. თქვენ მიგაჩნიათ, რომ მერი სამარცხვინოა? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ საკითხთან დაკავშირებით დროის დათმობისთვის. მე სოციალურ ქსელში გამოვაქვეყნა მერის განცხადება, რომელსაც უწოდე სამარცხვინო. თავად განცხადება იყო ჩემთვის სამარცხვინო, სადაც ეწერა, რომ შეცდომაში შეიყვანეს მერი. მერის განცხადება, რომ თავად ბატონი ნარმანიას განცხადება, რომ მე შეცდომაში შემიყვანეს, მე არ მომისმენია. განცხადება შეეწერა, რომ მერი არის შეყვანილი შეცდომაში და პასუხისმგებლობა უნდა დაიკისროს თანამშრომელს. ჩემი მოსაზრებით, რა თქმა უნდა, მერის პრეროგატივაა და სარეზერვო ფონდიდან შეიძლება და დაფინანსებული იყო ნებისმიერი სტუდენტი, ვისაც წარმატებული მონაცემები აქვს და ყველა მონაცემს აკმაყოფილებს. ასეთი 111 სტუდენტი დააფინანსა მერიამ და ერთ-ერთი იყო გერგედავა. საქმე იმაშია, რომ გერგედავას საქმეში და არ ამის განცხადებას, მის პირად განცხადებაში წერია, რომ მას ჭირდება 2000 ევრო. გარდა ამისა, ეს იყო თანამშრომელი მერის, როცა ის ამ განცხადებას წერდა, წერს, რომ მას ჭირდება სორბონაში სწავლისთვის ცხოვრების თანხა 2000 ევრო, მიმართავს მერს დაფინანსებისთვის. ამის შემდეგ მე ვნახე მერის ბრძანება, სადაც საფუძვლად წერია, რომ მას მძიმე სოციალური პირობების გამო აფინანსებს მერია 5400 ლარით. ამ შემთხვევაში მე არ გამოვრიცხავ იმას, რომ მერმა არ იცოდა, რასაც წერდა ხელს. ჩემი პირადი მოსაზრებაა ეს, რომ შეუძლებელია მერმა არ იცოდეს, ვის აფინანსებს და რასაც წერს ხელს, და ასევე ჩემთვის წარმოუდგენელია, რომ რომელიმე თანამშრომელმა მოამზადოს საბუთები ისე, რომ მერი არ იყოს საქმის კურსში. ამიტომ ჩემთვის მიუღებელია, როცა მერი ხელს იშვორს თანამშრომლისკენ, იწყებს გამოძიებას და ამის საფუძველზე ათავისუფლებს თანამდებობიდან პოზიციიდან ერთ-ერთ თანამშრომელს, რომელსაც ბრალდება ეს ყრაფი. მე უფრო პასუხისმგებლიან განცხადებას მოველოდი მერისგან, რომ ისიც ყოდა, რომ კი, შეცდომა მოხდა, მამას თვითონვე აღიარებდა, რომ მან არასწორად მოაწერა ხელი დოკუმენტებს. შეიძლება მას ეთქვა, რომ ის ემხრობა იმას, რომ დაფინანსეს ეს სტუდენტი. ჩვენ არ ვიცით ამ სტუდენტის მონაცემები, შეიძლება ის იმსახურებს ამ დაფინანსებას, მაგრამ ის ჩანაწერი, რომ ის ძიმე სოციალური პირობების გამო ფინანსდება, რა თქმა უნდა, ეს არის ტყუილი. ეს დადასტურდა იმითაც, რომ ფული დაბრუნდა ბიუჯეტში, ის თანხა, რომელიც გადაირიცხა მერიდან, სარეზერვო ფონდიდან დაბრუნდა და სტუდენტმა დააბრუნა, ასე ვთქვათ, ეს თანხა, იმის ხაზგასმით, რომ მას ძიმე სოციალური პირობების გამო არ მოუთხოვია ეს თანხა. ამიტომ ვთვლი, რომ მერის განცხადება და იმაზე ხაზის გასმა, რომ მერი შეცდომაში შეიყვანეს, ეს მერიის პიარ სამსახურმა გააკეთა, როგორც ხვდები, არის სამარცხვინო, სწორედ ამას გავუსვი მე ხაზი. ძალიან კარგი საქმე. გეთანხმებით, სამის დაფინანსება არის ძალიან კარგი. 2500-მდე სოციალურ დაუცველი დიახ. ძალიან კარგი საქმე, მაგრამ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ შემდეგ განმარტებებში, რომელიც მოვისმინე ჩვენ მერიისგან, ნათქვამი იყო, რომ იმ სოციალური ხარჯებიდან კი არა, რომელიც სოციალურ დაუცველებისთვისაა სარეზერვო ფონდი, არამედ კიდევ სხვა ხარჯებიდან, რომელიც ასევე სოციალურად დაუცველებს ეხებოდათ. მე მაინტერესებს თქვენ, როგორც პოლიტიკური პარტიის ლიდერი, თუ ფიქრობთ, რომ მსგავს შემთხვევაში მერმა უნდა აიღოს პასუხისმგებლობა? ეს არ არის, მე მგონი, ხო, პატარა სკანდალი, ან შეიძლება არის, არ ვიცი. მითუმეტეს, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ არ გჯერათ, რომ ნარმანიამ არ იცოდა და მერე რო განმარტეს, რომ ამით ქვეყანა არ დაქცეულა, პასუხისმგებლობის საკითხს თუ ხედავთ თქვენი თანაკოალიციელი მერის? მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. არასწორი მგონია და უპასუხისმგებლო მგონია, რომ ასეთ ვითარებაში ხელი გავიშვიროთ თანამშრომელზე, რომელმაც მოამზადა საბუთები. მე არ მგონია, არ ვფიქრობ, რომ თანამშრომელმა მერის მერთან შეთანხმების გარეშე მოამზადა ასეთი საბუთები. მითუმეტეს, როდესაც მერი ხელს აწერს დოკუმენტებს, იქ მთავარი განცხადება, რომელთაც მიმართავს სტუდენტი მერს, იქ არ წერია, რომ მას აქვს მძიმე სოციალური პირობები, და გარდა ამისა, ის არის მერის თანამშრომელი და მას იცნობს მერი ნარმანია, როგორც თავის თანამშრომელს. ეს წერია განცხადებაში. რა თქმა უნდა, ეს არის
სერიოზული შეცდომა, მაგრამ არ მგონია სწორი, არ ვთვლირობ ეს არის კარგი, როდესაც მერი ხელს იშურს თანამშრომლისკენ, მან თავად უნდა აიღოს პასუხისგებლობა, უნდა თქვას, რომ ესეთი შეცდომა მოხდა, ესეთი გადაცდომა მოხდა და ამის გადაჭრის ერთ-ერთი გამოსავალი ერთ-ერთი არის თანხის დაბრუნება ბიუჯეტში. ეს საკითხი ძალიან დიდი ხანია იხილება უკვე რამდენიმე დღეა. მე ვფიქრობ, რომ ეს გამოიწვია სწორად, იმან, რომ მერიამ გააკეთა ესეთი სამარცხვინო განცხადება. მერის განცხადება, სადაც ის ხაზს უსვამს, რომ შეცდომაში შეიყვანეს მერი, ჩემთვის არის მართლა შეურაცხმყოფელი, იმიტომ რომ მერის მერთავად შეეძლო, რომ განემარტა რა მოხდა, ხელი არ გაეშურა თანამშრომლისგან და ერთ-ერთი გამოსავალი ყოფილიყო თანხის უკან დაბრუნება. გასაგებია. ქალბატონო ხატუნა, ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. თქვენ როგორც კოალიციის დომინანტი პარტიის თავმჯდომარეს, თუ გაქვთ ამ ტიპის ინფორმაცია, რომ შესაძლებელია იგეგმებოდეს დავით ნარმანიას გადაყვანა საარჩევნო სიაში და ამ გზით მისი გაშვება მერის თანამდებობიდან, იმიტომ რომ წინა საარჩევნოდ გავრცელებული არის ასეთი ინფორმაცია, რომ თითქოს ასეთი რამ იგეგმება, რადგან ნარმანია არ სარგებლობს თბილისში მაინც და მაინც დიდი პოპულარობით და ამ დროს არჩევნები აქვს ქართულ ოცნებას მოსაგები. რაიმე ინფორმაციას თუ ფლობთ ან თუ გამორიცხავთ ამ ვერსიას? მე უსმენდი თქვენს დასაწყისს, თქვენი სიუჟეტი სახაც იქ სადაც ისაუბრეთ, რომ ასეთი საუბრები მიდის, მე მინდა სული პასუხისმგებლობით განვაცხადო, რომ ჩვენს კოალიციის ფარგლებში, სადაც ამ ტიპის პოლიტიკურ საკითხებზე შეიძლება საუბარი იყოს, არავით არის საუბარი ამ მიმართულებით არ არსებობს. მე გეთანხმებით, რომ დღეს არის ხარვეზები მერიის მუშაობაში, მაგრამ ეს არის არჩეული მერი, ჩვენ გვაქვს მერიის სამსახურები, რომელსაც ჭირდება მეტი ეფექტურობა. მე ვფიქრობ, ჩვენ უნდა ვისაუბროთ, როგორ შეიძლება ეფექტურობის ამაღლება თანამშრომლობის გაუმჯობესება საკრებულოს და მერიას შორის და ყველა იმ პრობლემაზე, რაზეც დღეს ხალხი საუბრობს, სამართლიანად გვდებს ბრალს ჩვენ საკრებულოსაც და მერიასაც, რომ და გამოვასწოროთ მუშაობა ამა თუ იმ მიმართულებით. ჩვენ ამაზე უნდა ვიმსჯელოთ და მიმართულებით უნდა გავხდეთ უფრო ეფექტურები. ამის დამადასტურებელი ჩვენ ამას ყოველთვის ხაზს უსვამთ. საკრებულოშიც, აი თუნდაც 19 თებერვლის სტომაზე, სადაც საუბრობდით იმაზე, რომ მერია გეგმავს სტრუქტურულ ცვლილებებს, უნდათ რომ სხვადასხვა საჯარო სამართლის თუ კერძო სამართლის იურიდიულ პირები გააერთიანონ და მოხდეს კონსოლიდირება. ამ თემებზე ჩვენ ვისაუბრებთ და გავაკრიტიკეთ მერია იმ თვალსაზრისით საკრებულოში რამდენიმე დეპუტატმა, რომ ჩვენ გვჭირდება მეტი ინფორმაცია და მეტი თანამშრომლობა მერია და საკრებულოს შორის. დაიწყო ნაბიჯები, სადაც უნდა მოხდეს გაერთიანება სხვადასხვა უწყებების, რომ უფრო ეფექტური გახდეს მერი. ამაზე ხაზს უსვამს მერი და მისი მოადგილები ხაზს უსვამენ, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ სრული სურათი როგორია, როგორ აპირებს, როგორი უნდა იყოს ქალაქის პოლიტიკა. ეს უნდა წყდებოდეს არა მერის და მისი მოადგილეების მხრიდან და საჯარო განცხადებებით, რომ ჩვენ ესე გადავწყვეტთ, ეს უკეთესი იქნება, არამედ ეს უნდა წყდებოდეს ჭიდრო თანამშრომლობით საკრებულოს, ამიტომ საკრებულო არის წარმომადგენლობითი ორგანო. ჩვენ გვაქვს კოალიციური საკრებულო, ხუთივე კოალიციური პარტია ვართ წარმოადგენილი და ძალიან კარგად თანამშრომლობთ. მერი და მერის ოფისი, ანუ მერის წარმომადგენელი, ეს არ არის კოალიციური მთავრობა, მერის მთავრობა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მერი და მისი მოადგილეები, საქალაქო სამსახურები ჭიდროდ თანამშრომლობდნენ საკრებულოსთან. ამისთვის ჩვენ შევქმნით ძალიან კარგი ორგანო და იმედი მაქვს, რომ ეს თანამშრომლობა გახდეს ეფექტურს მერის მუშაობას და ამ ტიპის უსაფუძვლო განცხადებები, რომ ესე იგი უნდა გადადგეს მერი, თუნდა შეიცვალოს და სიაში უნდა გადავიდეს, აღარ ექნება ამას ადგილი. მადლობა, ქალბატონო ხათუნა, წარმატებას გისურვებთ. რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე იყო პირდაპირ ეთერში. ახლა კი